გზა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე შედეგი, არა, დანიშნულების ადგილი. ხო. მოდი ვისაუბროთ გზაზე, იმიტომ რომ გზა ძალიან მნიშვნელოვანია და აი წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცა A წერტილიდან B წერტილში უნდა გავიაროთ რაღაცა გზა. მიზანი, მაგალითად, არ ვიცი, გავხდე მსოფლიო ჩემპიონი. ან დავიკლო 10 კილო, არა აქვს მნიშვნელობა. როგორც ყველა გზას, ამ გზასაც აქვს საგზაო ნიშნები და ამ საგზაო ნიშნების დანახვის უნარი უნდა გქონდეს, რომ შეძლო დანიშნულების ადგილამდე მისვლა დანაკარგების გარეშე. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ამ გზაზე საგზაო ნიშნების აღქმაში და დანახვაში გოჯურუ ძალიან გეხმარება. ეს შეიძლება იყოს სამყაროს მიმართ ნდობა, ერთ-ერთი ნიშანი, არა რაღაცის გამო, არამედ უბრალოდ მიენდო. ასევე შეიძლება იყოს მოლოდინების გარეშე კეთება, იმიტომ რომ ძენის პრინციპია ეს, რომ აკეთო ის, რასაც აკეთებ, მოლოდინების გარეშე და ეს მდგომარეობაა თავისთავად მნიშვნელოვანი. მიხვედი ამ B წერტილამდე და გახდი მსოფლიო ჩემპიონი. ამ მომენტში უნდა შეგეძლოს ხელის გაშვება, რომ ამ მსოფლიო ჩემპიონის სტატუსის ხელის გაშვება. მიღწევის. ხო, მიღწევის გაშვება. ამას თუ გაგიჭირდება ძალიან. თუ არ გაუშვი. თუ არ გაუშვი. ხო, ამიტომ მე არც ვიცი სად მაქვს ეს ჩემი მედლები, თასები, რაღაცები, რაც კი წინა ცხოვრებაში მომიგია, რაღაცა არც ვიცი სად არის.